მეუღლეს გადაწყვეტილება, რომ მოვაწყოთ კონკურსი, რაც შეიძლება კადრები დავიტოვოთ, რაც არ შეიძლება მიცეთ ის კანონმდებლობა, რაც არის ორთვის ხელფასი წინასწარ და გაუშვოთ სახლში. იმიტომ ბიუჯეტზე ამხელა თანხის დაწერა, რომ ბიუჯეტიდან მიდის ამხელა ფული, ეს ამას არ დაუშვით. ჩემი ანია, სხვისიანი ამას პრობლემა არა. ვინც არჩევნებში დანაშაულად ჩაიდენ ის პასუხსაგებს, ვინც არა, ნუ ახლა ხუთიანი თუ ეჭირა ხელში, მაგის გულს ხო არ დავშვით. არ შეიძლება. იგივე გავიმეორებ, რაც წინა ხელის უბლა კეთებ და მაგას არ გავაკეთებთ. არის ახალი გამგებელი და პავს ახალი მოადგილე. კი, ახალი მოადგილები ახლა შევეცადე, ჩემი მედანი იყო. ისინი დამენიშნა, ახლა განყოფილების უფროების შევეცადე, ვინც არჩევნებში იყო, ისინი დავნიშნა, მაგრამ ყველა დაინიშნება სამი თვით. თუ ვერ გაუწვენ ისინი თავიანთ მოვალეობებს, ყველა წავა სახლში. ამიტომ ჩემიანი სხვისიანი დროებით არის და ამიტომ დანარჩენი საქმე გასაკეთებელია რაიონში, ამიტომ ის რო აქ რაღაცა მოხდეს და იგივე წრეში წავიდეთ, რაც წინა ხელისუფლება ჩადიოდა, ამას არ გაკეთებ. ახალი მოადგილეები არიან. ესენი ქალბატონი ირინა გელაშვილი, ბატონი მამუკა წიქარიშვილი და ბატონი გოდერძი კაპანაძე. და ერთი თანაშემწე გახლავთ, თამაზი ლომიძე. რის მიხედვით შეირჩენეს ადამიანები და რამდენადაც ვიცი სამთვიანი გამოსაცდელი ვადა? დიახ, სამთვიანი გამოსაცდელი ვადა აქვს. მათაც მოვალეობის შემსრულებლები ვართ სუყელანი. სამთვის მერე მოხდება შეფასება. მარტო მოადგილეების და თანაშემწეების არა, ესევე მომავალში, აი ამ დღეებში ალბათ სამსახურის და განყოფილების უფროსებსაც დავნიშნოთ, მათაც გამოსაცდელი ვადით. სამთვის მერე განზარხული გვაქვს, რომ ჩატარდეს საკონკურსო შერჩევა. არსებობს ეგეთი კანონი, 4 წელიწადში ერთხელ უნდა მოხდეს საკონკურსო შერჩევა, თუ პარლამენტმა რამე შესწორება არ შეიტანა. დამნიშნეს გამგებლის მოადგილეთ ფინანსების დარგში. ამის შემდეგ ვიქნები ამ სამსახურის უფროსი. ხო, და რაც შეეხება ხალხს, დაპირებებს, შევეცდებით, რომ ვიყოთ სხვაზე უკეთესები. ნუ გითხრეს, რომ სამთვიანი სახელმწიფო კულტურა ვადა დაიტო, ამ სამთვის მერე ამბობენ, არ ვიცი, ატესტაციები იქნება, რის ტესტირება იქნება, რის რა საშუალებით მერე მოხდება ახალი არჩევა, ნამდვილად მერე სამთვის მერე გვეტყვიან და ნუ სახელმწიფო კულტურა ვადა ამჟამად სამთვიანია. ხალხის სამსახურში თუ ჩავდე კი მათ იმედები უნდა გავამართლო. დამენიშნეთ მოადგილეთ. დიახ, მე კარგად ვიცნობ ჩემი რაიონის პრობლემებს, იმიტომ რომ დიდი ხანია მე ვმუშაობ ხალხთან და მაქვს მათთან კონტაქტი. ჯერ არ ვიცი ზუსტად ჩემი უფლებამოსილებები როგორ შემოიფარგლება, მაგრამ შევეცდები და იმედია რომ ყველაფერს გავაკეთებ, რომ ხალხის სამსახურში ჩავდგე.